თბილისში თამარაშვილისა და უნივერსიტეტის კუჩის კვეთაზე კომპანია Citizen-ის მულტიფუნქციური საცხოვრებელი პროექტი Citizen Central Park-ი საქართველოს ორი ყველაზე მსხვილი ბანკის TBC-ის და საქართველოს ბანკის ფინანსური მხარდაჭერით შენდება. პროექტის ჯამური ინვესტიცია 300 მილიონი დოლარია, საიდანაც ბანკების სასესხო კონტრიბუცია 200 მილიონი დოლარია. ეს კერძო სექტორსა და ორ ბანკს შორის გაფორმებული ყველაზე მასშტაბური პარტნიორობა. Citizen Central Park-ის პრემიუმ კლასის პროექტი 4 საცხოვრებელ ბლოკს და 1 ბიზნეს ტაუერს აერთიანებს. კომპლექსი 46000 კვადრატულ მეტრზე განთავსდება, საიდანაც 23000 კვადრატული მეტრი რეკრეაციულ ზონას დაეთმობა, რაც თბილისის ცენტრალური უბნისთვის უნიკალური მოვლენაა. საცხოვრებელი ბლოკების სართულიანობა ერთმანეთისგან განსხვავებულია და მაქსიმალური სართული 22 იქნება. კომპლექსის D და C ბლოკების გაყიდვა უკვე დაწყებულია, AB და T ბლოკების გაყიდვა კი უახლოეს მომავალში დაიწყება. TBC-ისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის დეველოპერული სექტორის მხარდაჭერა და განვითარება, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც დღეს ძალიან გაზრდილი არის მოთხოვნა უძრავ ქონებაზე. უშუალოდ Citizen-ის პროექტს რაც შეეხება, ეს გამორჩეული პროექტი არის ქალაქში და ვამაყობთ, რომ ხარს უჭერთ ძველი ზაკოს შენობის გაცოცხლებას და ახალი მნიშვნელობის მინიჭებას. სასიამოვნო შეგვიძლია წული შეიტანო ესეთი საინტერესო პროექტის განხორციელებაში, როგორც Citizen Central Park-ი არის. ვფიქრობთ, რომ თბილისის მაღალი კლასის საცხოვრებელი კომპლექსი დაემატება და მოხარული ვართ, რომ ამაში ვიღებთ მონაწილეობას. კომპანიას უსურვებთ წარმატებას და ჩვენც ვაგრძელებთ ბიზნესის და ქვეყნის ეკონომიკის მხარდაჭერას. დღეს ხელი ეწერება დეველოპერულ სექტორში პირველ შემთხვევას, როდესაც ორი უმსხვილესი ბანკი მხარში უდგას Citizen-ის პროექტს. ეს გამორჩეულია იმით, რომ მოხარებელ საშუალებას აძლევს, რომ ისარგებლოს ნებისმიერი ბანკის სესხით და უზრუნველყოფილი იყოს პროექტის ბოლომდე მხარდაჭერა.